გამარჯობათ მეგობრებო, მოგესალმებით. მე დღეს წარმოგიდგენთ Minecraft-ს და ამჯერად კრეატივს და უნდა განვახოთ როგორ ავაშენოთ პატარა და მოკლე სახლი. პატარა და მოკლე. ამჯერად მე ვაშენებ ძალიან პატარა სახლს და ძალიან ლამაზ სხვათა შორის და პატარა იქნება ძალიან მოკლე პატარა რა. ოღონდ ძალიან ლამაზი ამასთანავე კრიშა დახვეწილი ყველაფრით და მოკლედ ჩვენ ახლა ვაშენებთ სახლი. მოკლედ, ჩვენ ავაშენებთ სახლი. ეს ასე. და რამდენიმე იმის ისა, აი, კუბიკიანი რა, ეხლა გააჩნია თქვენ როგორ კუბიკიანსაც გინდათ, ისეც ააშენებთ ეხლა. აი, იქ სოფელია. იგი წეღან ვაშენებდი უბრალოდ რაღაცებს და მაგიტომ არის იქ აშენებული რაღაც და აქ ამას ვაკეთებთ ეხლა. ნუ გააჩნია ეხლა თქვენ რამდენ სიმაღლეს, რამდენს გააკეთებთ. მე აქ ავიღებ სიმაღლეს მაგალითად 5 ბლოკს. მე 4 გავაკეთე უკვე და ეხლა მეხუთეს გავაკეთებ. და და ჩემ არხს გადავარქვი სახელი, ეხლა ადრე ერქვა ჯორჯან პ გამერს, ეხლა ქვია ნოდო Play Studio და გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ, დაასუბსკრაიბეთ და კომენტარეთ. ეს ასე. ეხლა ჩვენ ავიღებთ კიბეები, ნებისმიერი სახის კიბე, როგორც გნებავთ, აი, ვთქვათ მე ავიღებ ეხლა აი ამის კიბეს, ქვის კიბეს. აი ესე გავაკეთებთ, აი ესე. შემოვატარებთ ამ კიბეს, ამ სახლს. ესე. ანუ ესე ვაკეთებთ ეხლა ჩვენ კრიშას. გააჩნიათ თქვენ შეგიძლიათ თქვენ კრიშაზეც გააკეთოთ სართული. მე ვაკეთებ ხოლმე ეგრე კრიშაზეც ვაკეთებ, მაგრამ ამ ვიდეოში ჯერჯერობით ეხლა არ გავაკეთებ. შემდეგ აქ უბრალოდ ამ ბლოკებს ეხლა ვშლით, რაც მე დავდებ, მაგრამ ჯერ დროებით. რომ იმას ვქნათ. გავაკეთოთ სწორად. ახ, ჩავარდით ბლოკი. ესე, არა, ესე. ესე, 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 ესე. მე ესე, ესე და კიდევ. ეხლა შემდეგ აი ესენი რაც დავდეთ, აღარაა საჭირო პირიქით ზედმეტ ადგილს იკავებს და უნდა წავშალოთ და რა დავანგრიოთ ეს ბლოკები ისევე როგორც გავაკეთეთ. ესე. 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 ეს ბლოკებიც დავანგრიოთ ისევე. აჰა. შემთხვევით გამოვიდა. და Minecraft-ის კრეატივის პირველი ვიდეოა ეს ჩემი. ადრეც ვთამაშობდი, მაგრამ ვიდეო არ მაქვს ჯერ გადაღებული ამაზე და მაქვს, მაგრამ წინა არხზე და ის არხი ვაფშე მივატოვე საერთოდ რამდენიმე ვიდეო მიდეს და ისიც. არ მომწონს ძალიან, მაგრამ მაქვს ისე გადაღებული ერთი 10 ვიდეო, 20 ან 15, მგონი 15. ესე, მერე წავიდეთ ისევ ისინი დავანგრიოთ ეხლა ესე, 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 ესე. ესეც დავანგრიოთ. მერე ეს, ესე, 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 ესე. და ესეც ესე. ჰა, ესეც ასე. ეხლა ჩვენ შიგნიდან როც შევალთ, გააჩნია რომელ მხრიდან გავუკეთებთ კარებს. მაგალითად მე გავუკეთებ ეხლა აქედან შესასვლელ კარებს და ამასაც მოვშლით შემდეგ, რომ ადგილი არ დაიკავოს. სინათლე შემოდის. შემდეგ ავიღებთ ჩვენ რამე ჩირაღდანს, რომ გავანათოთ სახლი. ესე, ესე. შემდეგ ავიღებთ რაიმე კარებს, ვთქვათ ამ და გავაკეთებთ ეს. და ეხლა ჩვენ რო შევალთ, ავიღოთ შავი მატყლი, რაიმე ან შავი ბლოკი, რაიმე შავის მოგვარი და ვთქვათ შავი თიხა და ამასთანავე კვარცის ბლოკი. შემდეგ ჩვენ აი ესე მოვთხრით მიწას, სულ აბსოლუტურად, აი ეგ მიწა რაც არის, საერთოდ სულ მოვთხრით. აქ მოვასვათ. აქაც. აუ. ესე, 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 ესე. შემდეგ აქ სულ კვარცის ბლოკებს დავდეთ ჯერჯერობით. თორე სულ კვარცის ბლოკიანს არ ვაკეთებ. ეს ესე. კარები დავკეტოთ, ბევრ წვიმაში მოვიდეს.. შემდეგ ამასაც ვაკეთებთ. და შემდეგ, აჰა, აი ხო, აი კუთხეებში ვაკეთებთ აი ესე. ახ, აქ არა, კვარცის ბლოკი. კუთხეებში ვაკეთებთ ამეებს. ესე, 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 ესე. მე ესე, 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 ესე. ამასაც გავაკეთებთ და აი ეს არის მეტლახი დავაგეთ. შეგნით თქვენ რასაც გინდა, როგორც გინდა იმას დადგავთ. ეხლა დიდი ვიდეო არ გამოსულიყო, მე პატარა სახლი ავაშენ, თორე თქვენ თუ გინდათ აი ააშენეთ ძალიან დიდი კრიშა გავაკეთებთ. მე კორპუსი მქონდა დაჟე ესეთი აშენებული და ძალიან დიდი კრიშა მქონდა, ძალიან ლამაზი. სხვა შორის და თქვენც ააშენეთ დიდი სახლი, დაადგით ესეთი კრიშა და შედიხართ და მეტლახი დააგებთ ლამაზად ძალიან. და მეგობრებო, რაც მთავარია, თუ მოგეწონათ ვიდეო, დალაიქეთ, დასუბსკრაიბეთ. ეხლა ეს არხი ახალი შექმნილი მაქვს, რამდენი 1-3 კვირა რაც შექმნილი მაქვს და არ არის დიდი ხანი და ისა მოკლედ დალაიქეთ, დასუბსკრაიბეთ ვიდეო და დაწერეთ თქვენი აზრი გამოხადეთ კომენტარებში და ძალიან გთხოვთ ჩემი არხი იმას ქენით, რა ქვია. გააბაზრეცავით რა, რომ სხვებიც შემოვითე. ნახვამდის.